თრუსოს ხეობა დაცლილია. მოსახლეობამ ხეობის მიტოვება ჯერ კიდევ 90-იან წლებში დაიწყო. 2002 წლის მონაცემებით კი თრუსოში არცერთი მუდმივი მოსახლე არ დარჩა. ხეობა დასავლეთით ცხინვალის რეგიონს, ჩრდილოეთით კი რუსეთის ფედერაციას ესაზღვრება. სულ თრუსოს ხეობაში 7 ცარიელი, სოფელია, მეცხრე არხის, გადამღებმა, ჯგუფმა კი იქ მხოლოდ ერთი მოსახლე იპოვა. სიმა ბიდიხოვა წლებია ოქროყანაში მარტოობაში ცხოვრობს. სიჩუმე ოქროყანაში მუდმივია. ოსურმა მოსახლეობამ სოფელი მიატოვა და სახლები უპატრონოდ არის დარჩენილი. სოფელი ოქროყანა თრუსოს ხეობის შესასვლელში დგას. 90-იანების დასაწყისამდე ის სიცოცხლით სავსე ეთნიკურად ოსური სოფელი იყო, თუმცა ნელ-ნელა დასახლება დაიცალა. დღეს ცხოვრების კვალი თითქმის არც ერთ სახლს აღარ ეტყობა. დასახლებაში ძაღლის ყეფა მხოლოდ ერთ სახლში ისმის. სიმა ბიდიხოვა დასახლების ერთადერთი ბინადარია. მისი კომპანიონები შემოჩეული ძაღლები არიან. გაზაფხულიდან შემოდგომამდე კარტოფილს ვთესავ, ხომ ხედავთ როგორი ბოსტანი მაქვს? კარტოფილი ხომ არ გაგატანოთ, ბევრი მაქვს. ვინმე მაქ ერთი წელიც რომ გაატაროს, ნამდვილად შეიშლება. მე კი აქ წლებია მარტო ვარ. დიდი სახლი აქვს, მაგრამ ერთ ოთახში ცხოვრობს. გარესამყაროსთან კომუნიკაციისთვის მხოლოდ რადიოს იყენებს. აქ მძინავს და აქ ვცხოვრობ. ზამთარ ზაფხულ აქ ვარ. თრუსოს ხეობაში რამდენიმე სოფელია, თუმცა 2002 წლის მონაცემებით ხეობაში არავინ ცხოვრობს და სოფლები დაცლილია. გადასამოწმებლად თულგზას ვადგებით. ხეობა ადვილად მსხვრევად იკლდეებით არის გარშემორტყმული. ასე რომ ლოდებისგან გზის გაწმენდვა ხშირად არის საჭირო. ამ სამუშაოების ერთ-ერთმა მსხვერპლმა აშკარად აქ გამოიზამთრა. დაჟანგული ტრაქტორის გარდა ჩვენ ადამიანის კვალს კიდევ ორჯერ ვხვდებით. ერთ გორაკზე, მეორეს კი თერგში. სოფელ ოქროყანიდან 6 კილომეტრში მდინარე კიდევ ერთ სიურპრიზს გვახვედრებს. ესეც ჩვენი მარშრუტი, ის ბოლო წერტილი. როგორც ხვდებით, ამ ჩაწყვეტილი ხიდის გადასვლა უბრალოდ შეუძლებელია. ასე რომ თრუსოს ხეობის შიგნით ჩვენი შესვლა სწრაფად აღსრულდება. სიმა ბიდიხოვა კარტოფილს მარტო თესავს, თუმცა იმედი აქვს, რომ ლარსის გამშები პუნქტის გახსნას ჩრდილოეთ ოსეთიდან მისი მეზობლების დაბრუნება მოხდება.